ვახტანგ გორგასლის გარდაცვალების შემდეგ ქართული სახელმწიფო უმძიმეს მდგომარეობაში აღმოჩნდა. მალევე დადგა დრო, როდესაც იმ ეპოქის ორი უძლიერესი იმპერიის, ბიზანტიისა და სპარსეთის წინააღმდეგ ბრძოლა და დამოუკიდებლობის შენარჩუნება ფაქტობრივად შეუძლებელი გახდა. როდესაც ირანელებმა ქართლში მეფობა გააუქმეს, ეს 40-იანი წლებია მეექვსე საუკუნის, ძალიან მალე მოხდა, ასე ვთქვათ, გაერთიანება ქართველი ხალხის წინამძღოლებისა და აირჩიეს საკუთარი ხელისუფალი, რომელსაც ჩვენი ისტორიკოსი წერს, რომ ბერძენთა და სპარსთა შიშიდან მეფე ვერ უწოდესო. ირანი და სპარსელები ორი საუკუნე თავგამოდები დრო იბრძოდნენ საქართველოს დასაუფლებლად, ამაში ერთი აზრი ჰქონდათ, აქ ძლიერი ხელისუფალი არ უნდა ყოფილიყო. მას ერისმთავრად ხადოდეს, ესე იგი ერისმთავრობას მთავარ მთავრობას უწოდებდნენ. მაგრამ ქართველი ხალხი მას მაინც მეფედ თვლიდა. საქართველოში მეფე იყო სახელმწიფოს არსებობის სიმბოლო. მიუხედავად იმისა, რომ ერისმთავრებს მონარქთან მიახლოვებული უფლებები ჰქონდათ, საქართველო მაინც დიდი ხნის განმავლობაში ძლიერი ცენტრალური ხელისუფლების გარეშე რჩებოდა. ერთიანი ქვეყნის ტერიტორიაზე რამდენიმე თითქმის თანაბარი ძალის ქართული სახელმწიფო ჩამოყალიბდა, რომელთაც სხვადასხვა ხელისუფალი ჰყავდათ და ქვეყნის გაერთიანება ძალიან შორეულ პერსპექტივად ისახებოდა. მე-9-10 საუკუნეები ის ხანაა, როდესაც საქართველოს ტერიტორიაზე ბიზანტიელებისა და არაბების წინააღმდეგ ბრძოლის ვითარებაში ყალიბდება სახელმწიფოები. აი მაგალითად, დასავლურ ქართული სახელმწიფო, აფხაზთა სამეფოს რო ვიწოდებთ, კახეთის სახელმწიფო, ქორესკი ეპისკოპოსი სათავეში, ტაო-კლარჯეთი ქართველთა სამეფოს რო ვუწოდებთ, ჰერეთის სამეფო, აი ეს სახელმწიფოები ყალიბდება და ამავე დროს თბილისში ზის არაბი ამირა, რომელიც ფაქტიურად ქართლის ამირაა, მაგრამ ამ დროს უკვე ის ნამდვილად თბილისის ამირაა, იმიტომ რომ მის განკარგულებაში არის თბილისი და მის გარშემო მდებარე ტერიტორიის ვიწრო კალი. აი ეს ქართული სახელმწიფოები იბრძვიან ერთმანეთს შორის ქართული ქვეყნების ერთ სახელმწიფოდ გაერთიანებისათვის. მთავარი ბრძოლა შიდა ქართლის ხელში ჩასაგდებად გაიმართა. ქვეყნის ცენტრალური ნაწილის დაუფლებას უდიდესი სტრატეგიული მნიშვნელობა ჰქონდა და შიდა ქართლი, შიდა ქართული დაპირისპირების ეპიცენტრად იქცა. ეს არის საქართველოს ცენტრალური რეგიონი, ეს არის ქართული სახელმწიფოებრიობის გაჩენისა და ჩასახვის ფაქტიურად მთავარი, აქედან მოდის. მართალია კოლხეთის სამეფოც არსებობდა, მაგრამ მაინც ქართლის სამეფოდან მოდის აი ეს სახელმწიფოებრიობის ჩასახვის იდეა. შიდა ქართლი არის ქართული სალიტერატურო ენის სამშობლო და შიდა ქართლი გადაუჭარბებლად შეიძლება ითქვას, რომ კულტურულად ყველაზე დაწინაურებული მხარეა და შიდა ქართლი პოლიტიკურადაც ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია. ამიტომ ყველა ეს სამეფო სამთავროები იბრძვიან შიდა ქართლისათვის, იმიტომ რომ ვინც ფლობს შიდა ქართლს, ის არის ჰეგემონი ქართული ქვეყნების ერთ სახელმწიფოდ გაერთიანების საქმეში. საქართველოს გაერთიანების მთავარ ინიციატორად, იდეოლოგად და სულისჩამდგმელად შიდა ქართლის ერისთავი იოანე მარუშიძე გვევლინება. დიდი პოლიტიკოსი, დიპლომატი და სახელმწიფო მოღვაწე, ერთიანი ქართული სახელმწიფოს შექმნის გეგმას ადგენს. იგი მიიჩნევს, რომ საქართველოს გაერთიანება მხოლოდ გურგენ მეფისა და გურანდუხტ დედოფლის ვაჟის, აგრეთვე დავით კურაპალატის შვილობილის, უფლისუნ ბაგრატის გარშემო შეიძლება მოხდეს. ამ გეგმის შესრულებისათვის მან მიმართა იმდროინდელ საქართველოში და არა მხოლოდ საქართველოში, ფაქტიურად მახლობელ აღმოსავლეთში დიდად ცნობილ სახელმწიფო მოღვაწეს, სხვა სულ ყველაფერს თავი დავანებოთ, გახსოვთ, რომ ის ბიზანტიის იმპერატორს ეხმარება აჯანყებული ბარდას კლიაროსის წინააღმდეგ და გადამწყვეტ როლსაც თამაშობს ამ საქმეში. და ასე მიმართავს მას. აი აქ ყალიბდება ბაგრატის წარმომავლობა, ვინ არის. პირდაპირ ეუბნება, ან შენ დაიკავე ქართლი, ეს დიპლომატია და მას მიმართავს მდროს კომუნიკაცია, ან მიეცი გაზრდილსა შენსა ბაგრატსა. ამ ბაგრატს დედის ხაზით მოსდგამს დასავლეთ საქართველოს მეფობა, მდრო იმ უთხძმას არც ეს მემკვიდრე არ ყავდა, ხოლო მამის ხაზით მოსდევს
ბაგრატიონოვა მამამისი გურგენი ქართველთა მეფე იყო. ახლა დავით კურაპალატს არც ძალა აკლია, არც პრეტენზიები, მაგრამ მან ქვეყნის ინტერესები თავის ინტერესებზე მაღლა დააყენა. მან განჭრიდა, რომ ეს საბოლოოდ მაინც დასავლეთ და აღმოსავლეთ საქართველოს გაერთიანების პრობლემას დააყენებდა და დაიჭირა ბაგრატის მხარე. ამ პერიოდში ქვეყნის ყველაზე მნიშვნელოვან სტრატეგიულ ტერიტორიას, შიდა ქართლს, ჯერ აფხაზთა, შემდეგ კი კახეთის სამეფო აკონტროლებს. დავით კურაპალატმა, რა თქმა უნდა, კარგად იცის, რომ ერთიანი საქართველოსთვის ბრძოლა სწორედ ქვეყნის ამ ცენტრალური ნაწილის დაკავებით უნდა დაიწყოს. ის დიდ ლაშქარს კრებს და საკუთარ შვილობილთან, უფლისწულ ბაგრატთან ერთად შიდა ქართლისკენ მიემართება. როდესაც მათ გაიგეს კახელებმა, რომ მოდის დავით კურაპალატი, დავით დიდი კურაპალატი, როგორც მას უწოდებდნენ, დატოვეს შიდა ქართლი. შემოიყვანეს ეს ბაგრატი არასრულწლოვანი ჯერ და დასვეს უფლის ციხეც. და დავითმა მიმართა იქ შეკრებილ საზოგადოებას, რომ ეს არის გაზრდილი და მე მკვიდრე ჩემი, მე ვარ მოურავი ამისი და ყოველნი დაემორჩილენით მას. აი ამას ჩვენ ისტორიოგრაფიაში უფლის ციხის ყრილობა ეწოდება. აი ეს იყოს განსაკუთრებით მნიშვნელოვანი გარემოება. და წავიდა, დედა და მამა დაუტოვა, იმიტომ რომ ჯერ არასრულწლოვანი იყო. როგორც კი გაბრუნდა დავითი კახელები, ისე შეხვდნენ. შემდეგ ივანე მარუშიძის წინადადებით დავითი ისევ მოდის კახელებში, ისევ ანებებენ თავს და აი ზის უფლის ციხეში ბაგრატი. ვინ არის ის? არავინ, ის არის ქართლის გამგებელი. არავითარი ტიტული მას არ აქვს, ყველა ტიტულები დაკავებულია და რაც მთავარია, მარტო შიდა ქართლის გამგებელია, მაგრამ პერსპექტივა სხვა არის. ეს ხდება, როგორც თავის დროზე ჯავახიშვილმა ივარაუდა 975 წელს, 978 წელს დავით კურაპალატს ისევ მიმართავს ივანე მარუშიძე და შესთავაზებს: აირია საქმენი აფხაზეთისა. აირია, იმიტომ რომ 75 წელს ტახტი დაიკავა უსინათლო თეოდოსი და ახლა ფეოდალიზმის ხანაში რას ნიშნავს უსინათლო მეფე მოგეხსენებათ. აირია საქმენი აფხაზეთისა და შესთავაზებს დავითს, რომ აი ეს ბაგრატი, ამდენი რამის მემკვიდრე, გადაიყვანო დასავლეთ საქართველოში და ქუთაისში აფხაზთა მეფე დაკურთხო. ერთიანი ფეოდალური საქართველოს პირველი მეფის ცხოვრებისა და მოღვაწეობის შემდგომ პერიოდზე მომდევნო გადაცემაში გიამბობთ.